ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეხსენება რასაც ჩვენ ახლა ვიზამთ შევახსენებთ ნაგლი მელია იძახის რომ ნაციონალურ მოძრაობას ნაცებს ყოველთვის ევროპული გზა ჰქონდათ და ჩვენ უბრალოდ ძალიან მოკლედ გავიხსენებთ რა ევროპული გზა ჰქონდათ ნაცებს თუ შეიძლება ჩართეთ ევროპული გზაზე ხო ნუ აი მელია რომ ნაცების ევროპული გზაზე დაარსების დღიდან ევროპულ გზაზე იძახის ეს უკვე სასაცილოა გაუშვით სატირალი რო არის 30 წლის წინ საქართველომ თავი დააღწია დიდი ბრძოლის შედეგად იმპერიულ წიაღს და განაგრძო სვლა ევროპისკენ ეს სვლა ხან იყო უფრო სწრაფი ხან უფრო ნელი მაგრამ სვლა არასოდეს შეჩერებულა არასოდეს შეჩერებულა სვლა დღევანდელ დღემდე ეს არის უბრალოდ შეგახსენებთ ეს არის ჯვრის კადრები ეს არის ეკლესიის დარბევის კადრები ეს არის ეს 7 ნოემბერია ეს არის 7 ნოემბერი ეს არის ციხის კადრები ეს არის კარანტინის სვლა ნაცების სვლა ევროპისკენ რა თქმა უნდა ჩვენ კიდევ ძალიან ბევრი კადრები ეს ციხის კადრები პატიმრის სამება. ხო, ოღონდ ეს სხვა კადრები არის, ეს კადრები აღარ გაუშვათ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ უშვებთ შეცდომას, უფასო ჟურნალისტებს. ეს კადრები არის, რა კადრები ცით? და აღარ დაუშვათ ეგეთ შეცდომა, პირდაპირ ეს შენიშვნას გაძლევთ. მე უნდა მენახა ეს. ეს კადრები არის, რომ ნახეს და რომ გაიგეს, რომ ნამდვილი კადრები არსებობს. ვირიშვილებმა დადგეს ხო. წამების კადრები დადგეს. ეს აბსლუგაა სულ რა და აბსლუგას კი არ ვერჩი, მაგრამ ნუ დადგეს რა. და მე დააბრალეს ხარიბაშვილის სიმამს და იმას დააბრალეს ზაგრესკას საპარლამენტოა ელისბარაშვილს და იმას რა ქვია ხარიბაშვილის სიმამს თამაზაშვილს დააბრალეს ციხეში მყოფ ადამიანებს დაჭერილებს დააბრალეს რომ ციხიდან დაგეგმეს პროვოკაცია მოაწყეს რომ ვიღაცები უნდა ეცემათ ეს ვიდეოები კომპრომატად უნდა გასულიყო და ამას აწვებოდნენ მაგრამ მე მეგაუში პირადად კადრები სადაც იყო დაშლა კარანტინის სადაც იყო ჭაკუა და სასტავი რა და უკვე ვეღარ იმუშავა ამ ვერსიამ თორე ეს კადრები მეგობრებო ერთხელ და სამუდამოდ ამოიღეს არქივიდან ეს არ არის წამება ეს არის წამების ინსცენირება ხო და რეალურად ნაცები ჩვენ ვიცით რომ არის ზალა რომელმაც ესე იგი რომელთაც ყველაფრის გაправება შეეძლოთ მათ დაიჭირეს მაგალითად ფოტოგრაფები რუსეთის ჯაშუშობაზე იმიტომ რომ გადაიღეს ესე იგი მაინც ფოტოები და დააბრალეს ჯაშუშობა ეს ახლა ნახე ეს იყო პირდაპირი ძალიან ესეთი კვეთრი და ილუსტრირებული ადამიანის წამება, რაც განახებს, რომ არათუ ევროპული, არამედ არ ვიცი, აზიურ დიქტატურასაც კი შეშურდება ესეთი რაღაცები. მაგრამ ცოტა კონცეპტუალურადაც რო გავუკეთ რა, ევროპა ნაციონალურ მოძრაობას სუ ევროპა ვიღავით. არა, აი ძალიან მარტივად გეტყვით რა, ნაციონალურ მოძრაობა მთლიანად იდგა კახამენდუქიძის და ლევან რამიშვილის იდეოლოგიაზე, რომელიც იყო ლიბერტარიანიზმი და დერეგულაცია, რა ვიცი. მოდი ეგრე გეტყვი რა. თეორიულად მთლიანად ეს მოწონდათ. მოწონდათ, მაგრამ კიდე სხვა რაღაცა გეცეთ. მაგრამ ამის საპირწონეთ კახამენდუქიძე მაგალითად ევროპელებს ეძახდა დებილ სოციალისტებს. ევროკავშირს ეძახდა ჩვეულებრივ სოციალიზმის გაგრძელებას. ამას დამატებული ევროინტეგრაციის სამინისტროში იყო ყველაზე მეტი ევროსკეპტიკოსი. ეს იყვნენ რაღაც ამერიკის, ოღონდ როგორი ამერიკის, აი ბნელი ნაწილი, უფრო ბნელი ომის მოყვარული ნეოკონსერვატორი რაღაც. ხო, რა, აი რაღაც მაგათი მოყვარული ტიპები, რომლებსაც ძალიან არასწორად ჰქონდათ იქაური იდეოლოგია გაგებული და მე აქ გადმომყნობილი. გარდა ამისა, ბაჩვი ხა ვიტყვი და შეგააგრძელე. გარდა ამისა, ხალხო ეს მაიმუნები, ეგრეთ წოდებული ინტელექტუალები, ჩერგოები და ვიღაცა. არა, მაიმუნები, რა ის ევროპა, ბიჭო. და იძახიან, რომ მაშინო ქვეყანა სწორი გზით მიდიოდა და კი იყო შეცდომები, მაგრამ ქვეყანა ევროპის გზით მიდიოდა და რაც თავარია ლიბერალური დემოკრატია იყო, ხალხო, ეს იყო დანაშაულებრივი ჯგუფი. ვიღაცას ჩერგოების ნაეს, სწორი წიგნი აქვს დაკითხული. რა თქმა უნდა, იქ გაправების ფუნქცია ჰქონდათ და უცხოელებთან აправებდნენ რაღაცებს, სოფლიო თანამეგობრობის თვალში. მაგრამ იყვნენ ბნელი სასტიკი შუა საუკუნეებრივი ასასინების მსგავსი ჯალათები. კოხტაკოდუები, ეს დაჭერილი რო არის, საძიზღარია. 35 ლარად რო ადამიანებს აუპატურებენ. მეგის ქარდავა, საძიზღარი. 35 ლარად. ხო. და ასე შემდეგ. ეს ხალხი
sinamdulesi es khalkhi iqo rejimis dasaqdeni amar haigonat akamde ro eseni blataobden es intelektualebi da komblebs var utqada tavshi khalkhi imto amati eshinoda ეს იყო ერთი დაჯგუფება, რომელიც მედლის ორი მხარე. Არა, დაჯგუფება, დაჯგუფება ხო არის? აი, დაჯგუფებაში არის კადოკატი, რომელიც ბუღალტერი, ბუღალტერი, რომელიც არ კლავს და არიან აპრავებს. ჯარისკაცები, ხო? ხო, გამოდგით თქვენი არდი მათ ევროპელობაზე. მელიას ციტატი მინდა რომ ზუსტად შემახსოვრე, ევროპა თქვა დასავლეთ და ევროპა, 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 არ მინდა რომ შევა, პირდაპირ ევროპა. ევროპული ფასეულობები teoriasats ro gavses an shignit evropashi ro irgveva da imaze ro qvelaze metad saubroben mediashi dges ukve are albat sami mtavari saqdeni rats aris sitqvis tavisupleba rats aris tavisupali sasamartlos upleba da rats aris kerzo sakutrebis tavisupleba au es iqo sami is postulati romelis ნაციონალურ მოძრაობის დროს სრულად იყო ამოყირავებული, იმიტომ რომ შენ სიტყვის თავისუფლებას მოგეთხოვებოდა, მოგეთხოვებოდა სახელმწიფოს მხრიდან, შენ სიტყვის თავისუფლება როგორც კი კრიტიკის ხაზს, ან დაჟე იმას კი არ ვამბობ, რომ თავდასხმის ან შეურაცხყოფის, უბრალოდ კრიტიკის ხაზს, როდესაც გაივლიდა ნაციონალურ მოძრაობის მასშტაბური ხელისუფლების წინააღმდეგ, ანუ სახელმწიფო გთხოვდა ამაზე შენ პასუხს და ანუ ამაში ერთვებოდა აბსოლუტურად ყველა ინსტიტუტი, ყველა ინსტიტუტი იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფოს გოშიად იყო ქცეული, ჩოლ ნაგაზის სისტემით იყო პოლიცია, სპეცრაზმი, სასამართლო, ანუ ყველა ებმებოდა ერთად იმ სქემაში, რომ ჩვენ ვიცით, რომ დაჟე ინტერნეტში машин ხო ფეისბუქი არ იყო, მაგრამ ფორუმი არსებობდა, ფორუმზე ცუდი ცუდი კომენტარები იწერება აქტიურად აი ამ ტიპის მიერ. დავაი, всё, ეხა ეს ტიპი არის დასაშინებელი, ჩასასმელი, საცემი, ასე. ბაჭო, მე შეგედავები და იცი რა სიტყვი, რომ შენასაც ამბობ, ეს შეიძლება უფრო ზოგადად დასავლური ღირებულებებია და თუ ჩვენ ევროპაზე კონცენტრირდებით, ევროპა კიდევ უფრო მეტად შეგვიძლია დავაკონკრეტოთ, რომ არის უფასო განათლება, უფასო ჯანდაცვა და შრომითი პირობები, რა და ამ მიმართულებით და რა თქმა უნდა იმ დასავლურ მთავარ ფუნდამენტურ ღირებულებებთან ერთად პროსტა რო გავზომოთ, ხო? ანუ ქართული ოცნება არის მთლიანად მიმართულ, ანუ ბევრად უფრო ევროპული, ესა რა ქვია, თავრობა შედარებაც არის, იმიტომ რომ მათ გააუქმეს რომის ინსპექცია, მათ გააუქმეს მან მაგ დროს იყო ჯემის რა ქვია, ჯანდაცვის ტარგეტირებული მოდელი, ეხა არის საბაზის და ასე შემდეგ და ასე სამართლო რას გავდა, გახსოვთ 80-იანი ყველაფერი გაფარი არ არის, რომ ნაცები იყვნენ ევროპელები. ესე იგი, მეგობრებო, აგონი და ისა მესამე ან კერძოზე, კერძო საკუთრების ფლობის უფლებაზე, ან ყველაფერი მედია ტიპს ბანკანა არ მოეწონებოდა შენ ვიღაც მაღალჩინოსას ძალიან მაგარ რაღაცას აბსოლუტ მოეწონებოდა შენი მანქანა მაღალჩინოსას და აბა მაგარი კაც ყოფილიყავი და არ ვიცა კონკრეტული ხალხი იჯდა მაღაზე კი ბატონო დაჭერილიყო მაღაზე მანქანა რო ყავდა და წაერთო ეს მაღაზე ხახო ხო ნული ევროპული ღირებულება არა არა მოწე ჩერგომ დადო ჩვენი ფოტო ჩვენ ეხლა ჩვენ საიტზე გამოქვეყნებული ფოტო Facebook გვერდზე სას უბრალოდ თქვით რომ პრაღაში გამართა მრავალათასიანი 70000 აქცია მოთხოვნით რომ რუსეთთან დალაგდეს ურთიერთობები გაზის ფასი შემცირდეს და ასე. მშრალი ფაქტი, არანაირი. არა, დაჟე ეგრეც არ ეწერა. ის რომ პროზა თავრობას თხოვდა ნეიტრალიტეტს. მე კი ბატონო, ხალხი. ეს ესე იყო. ჩვენ დაგვარქვა სიმონიანის ასკოლკები, ანუ სიმონიანი არის რუსეთის პროპაგანდის ხელმძღვანელი და პუტინის იდეოლოგი, პუტინის პროპაგანდისტი. დაგვარქვა იმის სახელი და მე როცა ჩვენ მიუთითეთ რომ აგერ დოიჩეველე მაგერ საქართველოს რედაქციამ თავისუფლების ხმისა იგივე გააკეთა რადიო თავისუფლება ეგენი არ არის ასკოლკებიო ევრონიუსი ევრონიუსი თქვენ ახართ მაინც ასკოლკები ანუ რა გამოდის ესე იგი ჩვენ მაშინ რა თქმა უნდა სკრინის დადება პირდაპირ ასკოლკები ეწოდებინა და გავერვებდეთ ფაშისტები პირდაპირ ეგინებინა რა ლიბერალ ფაშისტები ჩვენ ადამიანებად არ გვთვლი რა თქმა უნდა ხახო კარგად მომისმინეთ ანუ ჩერგო ჩერგოესნაირ ჩერგოს რაც გადავეკეთეთ ლუზერი გამოშტერებული ქალია მაგრამ ნუ მაინც მათ ხელში რო იყოს მათ ხელში რო იყოს საკითხები ჩვენ დაგვიჭერდნენ უბრალოდ მათ ხელში და ეგრეთ და გვიჭერდნენ და აფეთქებდნენ ლიმბოკებს კი და სხვებს აი მაგალითად ევრონიუსმა ხო გააშუქა იმას ამის უფლება აქვს იმიტომ ის ხო ევრონიუსია ის მას ჩაბარებული აქვს ტესტი ხო ჩვენ ბნელებს ჩვენ არა ვართ ადამიანები ჩვენ არა გვაქვს უფლებები
Da, amas ram, ticiți, am beuri ram. Aiez, urmăgii standarde bine. Aiez, rog să miuți de tro. Amanat ca așa, că de ce se are? Poilaze, este tira cu simboluri care ideari, nici gwaram mi-a gida cerile, mara. Masro e patia, calze zala do bada, scuasro are patia. Ager cergoda, agar gautstet mașin, tabula sro e patia boda. Magali dat Gazprom za mi-a gida, tau izgaatsema, magram, șen, Yandex taxi țarga, blobi suplebatski, iar gak tu. Adu, htebi, esare, urmagi standarde bine, esih sneva, imitro, mata actu pleba, mata e pat e bat, eticura de amartle bulia, da, șen ara, imitro, șen mașin, zuga da dara peri arge pat e, ese unda ahsna, da, imitro. Rodezat, arasebos, logica, zalian sudia mere i cooperireba. Da, amas mohoiba, ovul tuis polarizația are uloba, da, pirispireba, gesmis. Ciaguratski, unda i os iseti, ro icodera to i ciagrebi, da. Mat condat, oula da moraluri, oula da logicuri principebi. Mihti risc mamin, da. Ro ciagurașitski verigebdi, raundodat mokalakiskan. Anu, șeleba, amdros, ese eknat, imdros, ese.